გამარჯობა ჩემო კარგებო. Hello. ისე ვიაროთ დე, ვიცი რომ ცხელა, მაგრამ რა გიყო. ცა მანქანა მოდის დე. ვიყავით მეზობლად სოფელში. მანქანა მოდის. მოიცადე, გამოდი აქეთ. გავიკეთებ ჩხილები. აგერ. ძალიან ძალიან ნეჟნი ვარდისფერი. ძალიან ძალიან ესეთი ნეჟნი. გამოიწვიე. ძალიან ლამაზად გამიკეთა. ხო. მიტოვებული სოფლებია ბევრი ძალიან დე. იქიდაც მიტოვებულია. ძალიან ბევრი მიტოვებული სახლია სოფლებში. და ძალიან ცხელა. სახლები. ხო დედიკო, ძალიან ცხელა ხო. ძალიან. ძალიან ხო. არ ატოვებენ სახლებს. მიდიან სოფლებში დე და სოფლებში კი არა და ხუიმე. ქალაქებში. ზოგიერთები საზღვარგარეთ, ზოგიერთები სამწუხაროდ ალბათ გარდაცვლილები არიან. ზოგს ბავშვი არ ყავს. ნუ გეშინია დედა აქ არა ვარ. ეგ პატრონიც ყავს. ხო და მოკლედ ძალიან დაგვცხა. აი ის ბაღი მე რამ რომელში ხო. გამიხარდა დილისკენ ცოტა წვიმა იყო და მეთქი ისე ძალიან არ დაგვცხება გზაში, მაგრამ ისევ მოუჭირა ძალიან და აქეთა გზა ერთი გზა კი ირმამ წამომიყვანა. წყალზე იყვნენ და მანქანით ამომიყვანა. სად ბატონო? ესე სასრიალო ვიტანო. არ ვიცი რა ვიტანოდი, ვერ დავინახე. არა, სასრიალო ვერტალოტი. არ ვიცი. სასრიალო. ეს სოფლის ბაღია. მოდი შორის კარგად გამოიყურება. ბავშვები არიან ჩამოსულები სავარაუდოდ. ან შეიძლება აქაურები არიან. მეც მაგარი ვარ, აზე არა ვარ, აქაურები არიან თუ არა და ეგრევე ვთქვი, რომ ტყობა წუწაობენ. რაღაცა ეგეთი ხმებია ხო, მე ვიცი. თითქოს წუწაობენ. ჩვენც ვეღარ დაგვადგა საშველი, გაიწიე დედიკო. ბასეინი გვინდა, მაგრამ ამინდები არ არის. აქეთ მოდი დე, რო გხედავდე რა. ამინდები არ არის და გვიწევს მაინც ლოდინი. ბავშვებს ძალიან უნდათ ბასეინი. ის კი არა და ვერც წუწაობენ უბრალოდ, იმიტომ რომ ისეთი ძალიან სიცხეები არ იყო. ბასეინი. და ეს დღეები კიდე ნახევარი დღე შუქი არ არის. შუქი რო არ არის, შესაბამისად თბილი წყალიც არ არის. და მოკლედ ან მზეზე უნდა დავდგა მაშინ წყალი რომ რა იყო დე? შეგივარდა რაღაცა? მზეზე უნდა დავდგა ვედროთი წყალი რომ გაუთბეს და ისე იწუწაონ. იმიტომ რომ ძალიან ძალიან გაყინული წყალი მოდის. ამო დედა წამოდი. რა შეგივარდა? ხო ამოიღე. რა? ნაყინები ვიყიდე. ცოტა გული გავიხაროთ. თუ გინდა აიღე ერთი ნაყინი და ჭამე დე. ეგ რა? გამოიწიე. არ ვიცი რა შენობა არ არის, კოლა არ არის. რაღაცა გაუმართავი შენობა. გაუმართავი. ანუ ბოლომდე არ გააკეთეს და ისე დატოვეს. აა. აა ფერი არ არის. მიტოვებულია. აა ფანჯრებიც არ არის დე. შეიძლება ფანჯრები. მოკლედ ძალიან კმაყოფილი ვარ ფრჩხილებით. სულ რაღაც 30 ლარი გამომართვა, მოხსნიანად, მოწესრიგებიანად. თბილისში ამ ყველაფერში მინიმუმ 40 ლარს გადავიხდიდი. სხვათა შორის მაინც და მაინც ძალიან ბევრი არ მოგვიწია. აი ესეთი ამბები, ძალიან ისეთი საყვარელი გოგონა იყო, რომელმაც გამიკეთა. ასე რომ ძალიან კმაყოფილი ვარ. დღეს ჩამოდიან ჩვენები. თეონა, თემუკა და დედაჩემი. არ ვიცი, შეიძლება ლევანიმ წამოიყვანოს. დღეს ჩამოდიან. და ველოსიპედს ვერ წამოიღებენ? არ ვიცი დე. დიდითან მოვლენ. მამამ ხო გითხრა ჩამოვიტანო. არა, მაგრამ დიდი არ მოვლო. ნუ როგორც მითხრეს, პატარა მანქანით ჩამოდიან, არ ვიცი, მე მგონიო დედამ. თბილისში იყვნენ რაღაცა საქმეებზე. ასე რომ ესეთი ამბები. ახალი ზედა ჩავიცვი, იმ დღეს თელავში ვიყიდე. აბა როგორ მოგწონთ? მგონი არა უშავ რა, მგონი მიხდება. მოვიწონო თავი. აგეთ გადავიდეთ დე მანქანა მოდის. კიდე მოდის მანქანა. ესე იგი ძალიან სიცხეში მოგვიწია ბოდიალი მაინც. აი მე აქ კიდე თუთებით არის სავსე. აი მე დედა რა გიყო, აბა ეხლა როგორც მივალთ, მივალთ. იყავი ესე ჩრდილში იარეშე. იყავი აქ, არ გამოხვიდე აქ. არ გამოხვიდე. იმ დღეს ისე ახლოს ჩაგვიარა მანქანამ, რომ ეხლა შემეშინდა მეთქი. მაინც რაღაც ახლოს მოდიოდა. უაზროდ დადიან ხანდახან სოფლებშიც იმხელა სიჩქარით, რომ რა ვიცი. დე წყალიც მაგცივი არ გინდა? ცოტა დალიე. წივია აღარ არის, თბილია. აჰა, დალიე, ნახე აბა როგორია. მაშინ ღინც მოკიდე ხელი. ეხლაც ჭამე და მერეც ჭამე თუ მოგინდება. რატო დე? მოკიდე პარკს ხელი და ისე ვიაროთ ერთად. ერთად. მაშინ მოდი ცოტა ახლოს ქოლგის ქვეშ. ესეთი ამბები, ეხლა მივალთ იმედი ასახში როგორმე. Без приключений. იმედია без приключений მივალთ. ხო და დღეს ნეო-ბებო გვიმზადებს პიცებს. მართლა? ხო, ხო გითხარი. არ გითხარი. წეღან გითხარი და მილენას უთხარი. მილენა და შენც იჯექი და მილენა მიპასუხა ვიცითო. მე არ არ იცოდი პიცები რა? აა, ხო გაგიხარდა. და ფეხები ეწი. გაგიხარდა? აჰა. ცოტა მოხასიათდი? ეხა ზე მოთავალთ და всё, დე. აი მოვედით თითქმის. თითქმის, თითქმის. თითქმის. ალა. კი, კი, კი. მოგიყვანო ცოტა ხასიათზე. აბა. ვიაროთ წინ. და რა, რა, მოდი და მე ვიმღეროთ. გავერთოთ ცოტა. ნახე. რა კარგი ხედებია. რა ლამაზი ვენახია. Жарко, мама, ну что делать? Да, жарко, мне тоже жарко. ისუნთქე. ისუნთქე კამი. თბილი ჰაერი არ მინდა. თბილი? ნახე, აქაც ვიღაცის ვენახია. როგორ ამუშავებენ ესე არ ვიცი მე. აი რა გემრიელი პიცები გამოგვიცხო ნელომ, ხო დე? ტენი არის რამე? ნახავ აბა არ ვიცი, უფრო მგონია რომ არა. ნიამ ნიამ ნიამ. ნიამ ნიამ ნიამ. ჩაი გაგვეკათა. ცივი ჩაი? კამპოტი არის, კომპოტი არის. ლავოს გაკეთებული. ნიამ ნიამ, როგორი გემრიელია. აბა ვნახოთ კამილა როგორ კითხულობს რუსულად. აბა ვნახოთ. За счет. За счет. За счет содержания, за счет содержания фитонцидов. Ой, фитонцидов. Мед обладает бактерицидным Действием. действием. За счет каких-то там элементов. Моится. Мед обладает бактерицидным действием. Что это значит? Мед обладает бактерицидным... Означает, мед обладает Ну, что это означает, по-твоему? Бактерицидным действием что значит? შენი აზრით. ანუ ბაქტერიები რო არ შედის მაგაში. მაგაში არა. აი რაღაცაში ბაქტერიები რო არის, ზედ რო დაადო თაფლი, ბაქტერიებს მოკლავს. მიხვდი? მიდი, მიდი. გაგრძელე. გაგრძელე, გაგრძელე. Бактерицидным действует. В нем содержатся В нем. В нем содержатся витамины группы ბ. В. ნეტან ინგლისური ასოა. Рибофлавин, კარგი, ეს სიტყვები არ წაიკითხო ეს. пиридоксины, пантотеновая кислота, არა. никотиновая, ნიკოტინოვαία. никотиновая кислота, биотин, ბიოტინ. биотин, фолиевая, ფოლიევაია. фолиевая кислота и витамины К, К, витамины К. ის კოლა და რა ხორქანა? А также аскорбиновая кислота, ასკარბინოვαία. витамин C. ასკარბინოვая კისლოტა, ვიტამინ C. При изучении. ეზოში ვინ მოდის? ეზოში ვინ მოდის? აი ბიჭო მოდის ეზოში ვინ ვის უნდა ეზოში ვინ წამოვა? მე. წამოდი ცოტა ხანი. Если обидишь, თუ გინდა სემიჩკები წამოიღე თუ გინდა. არ მინდა. Если обидишь, я сделаю кусь. კუს! აბა, ესე კუს, კუს. Если обидишь, я сделаю кусь. Ты ექსპან, ია ექსპონატი მოიფანა. Если обидишь, я сделаю кусь, что хотела купить, но обнять с первого взгляда. Нет, нет. Здесь. Я экспонат, ты мой фанат. Бриллиант на тысячу карат. Я растаю с ним, как шоколад. Он умный, я красивая. Он пашет, я... Он умный, я красивая. Outside. Нет, არა, მე он умный არ იწყებოდა. Он умный, я красивая. Он пашет, я красивая. И говорит, что я... არ ვიცი, დედა ჯერ წამოსულებიც არ არიან, მე მგონი. ხო. И говорит, что я красивая. Он сильный, я красивая. Он умный, я красивая. Он пашет, я красивая. И говорит, что я красивая, я экспонат, ты мой фанат, бриллиант. ესე. Тысячу карат. Тысячу карат. Носи меня на руках. Я сразу шоколад. ვინ რუსულად საუბრობს, ვინ ინგლისურად. ცოტა ჩამოიწიე შორტი მელე. მოიგრე. ისე იწევა, ხო, ვიცი. მოგცემ მერე. დაგჭირდება და მოგცემ მითხარ. ახლოს დაუდე დედა იქითკენ. აქეთკენ დაუდე. სადა? იქითკენ. აი ანა ჩამოიწე. ეგ დავდე. ხო, ეგრე კარგია. დავდე. თვითონ იწება ხო, ეგრე კარგია. ვაიმე დამავიწყდა მენახა, მოიცა ვნახო. როდის ჩამოვა ჩვენი თემო სამანათი, ვაიმე ჩვენი ლამაზი. და ეს ცოტა იწიე ზემოთ ოდნავ. ოდნავ, აი ეგრე, აი, ვსო. კაი ხო. ხო, ეგრე. კაი ხო. ეგრე კაი. ლიპუჩიკები როდის ჩამოვა? ვნახავ ეხლა. ჩემი ლამაზი, როგორ გიხდებადი? როგორ გიქდება ლაგაცნაილი ლოქალ? რატო დამიყო? გამოდით. Ай, мама, ай, страшная ამას შეხედეთ, ვაშლი როგორ გაწითლებულა. აბა, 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 გასინჯოთ.. შეხედეთ რა მაქვს. სალომე. რა. ვაშლი არ გინდა? არა. ნახე როგორი. ა? შენ რა იცი? მჟავე არ არის, შენ მჟავე გიყვარს. რაო? რაო, რა ლაპარაკი მესმის? ამბობს, რომ ის მოვკვდებიო. მოვკვდებიო. და ბევრს იტირებო. აბა, იტირებ? და. ხო? ვიტირებ და ვიტირებ და რო დამოკვდე, არ დამოკვდე. ვაიმე, ვაიმე, არ მოკვდე. არ გვინდა მაგაზე ლაპარაკი. და ნახე როგორ და მაგაზე ლაპარაკი არ მინდა. ვაი, ვაი, ვაი. ლამაზი. ნახე რა ლამაზია. არ არის ლამაზი. როგორ არ არის, ნახე როგორია. კი, წითელი ჩემ ყველა საღოლი როგორი ლამაზია. ო, ჯაბახუჯენი. ე, მოდი ნახო და ნახო რუში რამდენი ჭია. ვაიმე ქუჩ ჯაბახუ. აი რამდენი ჭია? ჭიჭო ქუჩ ჯაბახუ. დე, გაჩვენე რამდენი ჭია. მოდი. თხრჭ. ნა ინა თხრჭინედუ. აჭნდარუ მაწუს თუ აგდარუ. აგდარუ. დე, მოდი განახო. ნუ მაჭნუ მას ტეთა თუ აქ ჯერ ტკბილია და მერე ცოტა გადაკრავს სიმჟავე. ძალიან გემრიელია. მოდი. ჭიები გაჩვენო. კი გაინტერესებს, ძალიან გაინტერესებს. რა? ჭიები გაჩვენო. ძალიან მაინტერესებს? კი. აბა როგორ? როგორ ძალიან? ერთი ჭია. გუშინ რა იყო აბა? მოუყევი ჩვენს მეგობრებს. არაფერი. რაღაცა წამალი რო გაუშვეს. აა, გუშინ იყო ბუმჩ ბუბუმჩ. კოღოების საწამლავი. მოიხედე. კოღოების საწამლავი გაუშვეს, რომ კოღოები აღარ იყვნენ. ესე ძალიან. დე ნახე რამდენი. და შეგვეშინდა ხო? ხო. წინა წელს კიდე ვაფშე ისე შეგვეშინდა, გვეგონა რომ პაჟარი იყო. ხო, ესეთი ძალიან ნისლი დააყენეს ბოლი თუ რა ვთქვა. რა ვქნა, არაფერი არ ჩანს. ჩანს. აი მომე გადავუღო. გაჩვენო. მომე ვაჩვენო და გაჩვენო. არაფერი ძალიან ბევრი არ ჭია. დაგივარდეს დედაქეთ ხო, კარგად დაიჭირე. მილენა არ აქნი ვარ დავარდე. დე მართლა ჭიებია აგე. აი ერთი ჭია. დე ბევრი ჭია აი მართლა ეს ჭია. ძალიან. ხო, კაი დედა იყო. აი ეს. ჩავდო. არ ჩააგდო. აი რამდენი ჭიებია ეს. არა, არ ჩააგდო. აი ეს დამრგვალებული რაღაცაები არის ყველაფერი ჭიები. 500 მილიარდი ჭია, აი იქითაც. აი აქ მთელი. არა, მართლა ესეა და რა. ეხა კიდევ აყარე. მჟავე არ არის, ეხლა თქვენ ნაუმჟავე ზაღ. ნაუმჟავე. ჭიჭო ავთა ზახ და ირონავნა ზონეს. ბირა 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 ზონე. რა ზონე წუს გიტელო. ზონე ზონე. გიტელო ზონე. უთხარი რამდენი სიტყვა იცი? როგორ არის უთხარი გოთურა. მჟავე. ის და ზონე. ქვედუ ქვე. მჟავე ქუდუ. თოქ. ა ჰო ჰო თუ აგ. თოაგუ თოაგ. თოაგუ თოაგუ. It's თოაგუ. ჰაი. ჰაი თოაგუ. თოაგუ. თოაგუ თოაგუ თოაგუ. ფატკო თოაგუ. ავთა ხვინა ფატყვე. ფატკო ფატკო თოაგუ. ჰოე. ზაღაი ფატკო თუაგ. თოაგუ. ფატკო თოაგუ. თოაგუ. გუ. ფატკო თოაგუ. პირი გააღე რატომ მაიმუნი? ფატკო თოაგუ. ჯაბახუ. პაიზოდა. აჩენუ ფატკო. ე რა დაირცახე საკეთ. აჩენუ ფატკო. ვაჯენო. აჩენუ. აჯენო. ტკბილია. აჩენუ. ნაი აჯენო. ვადაქუდუ. მაშინ თქვი რანაირია. თუ? თუ გუე. თუ აგუ. თუ აგუ. გუე. ესენი გაიქცნენ. სად?. ამერიკაში. უი, შემეშალა აფრიკაში. მაიმუნი კამილა. Ой, мама, ой, скучно идти домой, скучно одной, мне идти домой, ой, ой, ой. დედას მზეო. Пальчики оближешь, как вкусно. ნუ რა კიდე ჭამე არის კიდე. მთელი ხე აგერ კიდე ერთი 300 ვაშლიებია. უიმე, უიმე. ნაუ რა ლამაზი ხედია მეგობრებო, შეხედეთ რა ლამაზია ეს. და ეღრუბელი რა ლამაზია ნახე. უნდა არ არის ლამაზი. როგორ არ არის? აი ის არის ლამაზი. ღრუბელი. კაკვიჭი არის. აბა. მთაში, მთაზე არის დადებულისა და ვითომ ჩემი ახალი ფრჩხილები მოვიწონო. ო. მთაში ლავა რო არის, რა ქვია მაგას? რა ლავა? სად არის მთაში ლავა? ჰა? იმას გავს, ის რო არის. მთაში ახედე რა ლამაზია ვარსკვლავთა ცვენა. ა? ლავა რო ასხია იმ რაღაცას. ვულკანი. ვულკანი. ვულკანს გავს, რადგან მთა არის და მთაზე ის არის. თეთრი ის მთა. ყველა კივრიმა ვასა სუდარალიცე. კივიმა? ყველა კივიმა მოსუ ვასუდარალიცე. აბა. ღრუბელია და მაგიტომ. ბებომ დამავალა მეზობლის კივი შეხედე. ასხია თუ არაო? ნაა. არა. არა, კი. აი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. დავითვალოთ. 11 12 11 12 წუს. კივი. ჰა? კივი. მანა რო უნდა ვემენა ჩანა. წე დაითვალო. 15 ბანა მატუნ 15 15. ვე. აი გარჯაბა. ბავშვებო! მილე! მობრუნდი დედა! იმ დღეს მოჭრეს ეს ხე. შუქებს აკეთებდნენ დენებს და უშლიდა ძალიან მაღალი ხე იყო, ძალიან მაღლა და დენების იმას უშლიდა მოკლედ რა და მოჭრეს აი ეს მხარეს უმოჭრეს ეს. შეხედეთ ისედაც რა ხელაზეა. აქაც იყო ესე გადმოწოლილი. მოკლედ დამოჭრეს რა. იქითაც თითო-თითო ბავშვი თამაშობს რაღაცეებში. ინგას ყვავილს გადავუღოთ ვიდეო. და ინგას პალმებს კიდე. შეხედეთ რამხელა პალმები აქვს. რამხელა პალმები. გამოდი დე მაქედან რა გინდა მანდ? შეუგდე უკან. არა, შეგდებულიც არ იყო. მაშ? ხო და შეუგდე უკან, თავისია ხო შენი ხო არ არის? ხო. ესენი დიდობენ, ცალკე დადიან პატარებთან. აღარ თამაშობენ. კამილა, ნუ კივი ხარ. უაი, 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 უაი. აი, იმიტომაც არ გეთამაშებიან რომ მაიმუნობ. კამი, იმიტომაც არ გეთამაშებიან, დედა ძალიან რომ მაიმუნობ. შენ ხო არა ხარ მაიმუნი ბავშვი? დე, იქ ძალიან ავი ძაღლი არ მიხვიდეთ. გიჟუნიები. ვაიუ ვაიუ. იუ იუ. იუ იუ. სახლში არ მიხვიდეთ, ითამაშეთ გარეთ. მოდი აქ, მოდი აქ. რატო მაიმუნობ? კიდე შეეხუტე, ვერაფერი ვერ დავინახე. ვერაფერი ვერ დავინახე. კიდე შეეხუტე, კიდე. ვერაფერი ვერ დავინახე რა. ვერაფერიც ვერ დავინახე. ნუ ვარდა მე. ეხლა კიდე კოცნა. ნუ ვარდა მე. მე არა, მე არა. ჭიჭოს. აჰა. ეხლა შო, ეხლა თავისუფალი. ტელეფონი გამივარდა. ცადი, ცადი. ცადი. ეგ ძილის წინ ვაკოც ეხლა არა, წადი გამივარდა ტელეფონი. ოხ, არავინ არ მაცლის კოცნებს. წადი, ეხლა დაიკარგე, წადი სადმე სანიორეში დაიკარგე. არ გინდა? ჰა, კამი? არა. რატო არა? სადმე დაიკარგე, რა მოხდა? ვასკრისენიაში ხომ არ დავიკარგე? ვასკრესენიაში სუბოტაში დაიკარგე. მანქანა, მანქანა ადექი. ადე. სუბოტა! სუბოტა, სუბოტა.